სიმართლე გიქრათ, მაოცებს მისი შემართება, მისი სწრაფვა, მისი ენერგია და მისი თავდაჯერებულობა იმისა, რომ იყოს ძალიან კარგა. Და ყველაზე მთავარი, დღეს სიყვარულის დღეა და სწორედ მისი ოჯახის და მეგობრების მაგალითზე უნდა ვისწავლოთ ჩვენ რა არის ნამდვილი სიყვარული. მთელი ამ წლების განმავლობაში აღფრთოვანებული ვარ მისი ოჯახის სიძლიერით, მისი ოჯახის თანადგომით და განსაკუთრებულად აღფრთოვანებული ვარ მისი მეგობრებით. მეგობრები, რომლებიც ყველაფერს აკეთებენ იმისთვის, რომ ნათია იყოს კარგად, ყველაფერს აკეთებენ იმისთვის, რომ მის გვერდით იყვნენ და მას არ აგრძნობინონ ის პრობლემები, რა პრობლემებიც გააჩნია. ჩვენი ქვეყნის სიამაყე, გორის ქალთა კამერული გუნდი.